სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები, რომელიც პანდემიის დროს 2020 წლის 26 აპრილს იქნა ჩაწერილი, ჩვენ გადავედით 73 ნაწილზე და შემდეგ კითხვას სვავს რებეკა. და ჯონ მაკარტური ამბობს, ამ კითხვას ხშირად მეკითხებიან, ამ კითხვაზე ხშირად უპასუხა, ჩვენთან ერთი შეიძლება სამი იყოს, მაგრამ ჩვენ დავტოვებთ ისევ ადვილი მოსაძებნი რო იყოს საძებარში კიდევ ერთხელ. შევძლებ თუ არა დედამიწაზე 64-დან, ზეციდან დანახვას მოვლენებისა და ადამიანებისა. პასუხი არის, ჯონ მაკარტური პასუხობს, არა, მარტივი პასუხი ესეა. იმიტომ რომ ზეცას ეს გახდიდა უკვე არა ზეცად და მას ერთგვარად გაძარცვავდა იმ თვისებებისაგან, რაც 64-ს გააჩნია. ეს ზეცა აღარ იქნება, ეს იქნება რაღაცა ნაკლული ზეცა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აქ ამ წუთის სოფელში დედამიწაზე ქვემოთ არის ცოდვა, არეულობა, სირთულე, იმედგაცრუება, სასოწარკვეთა, ავადმყოფობა, სიკვდილი. და როგორც კი თქვენ ამ სამყაროს ტოვებთ და ზეცაში შედიხართ, ერთადერთი გარემოება, სადაც თქვენ იყოფეთ, ეს არის 64. ერთადერთი, რასაც განიცდით, ეს არის 64. დედამიწაზე არსებული გამოცდილებიდან თქვენ მარტო წაიღებთ და დაგრჩებათ ქრისტეს სიყვარული, მისი სიტყვისადმი სიყვარული და მისი ხალხისადმი და ეს ყველაფერი იქნება უსასრულოდ გაძლიერებული და გამძაფრებული. ეს იქნება თქვენი რაღაცა ის, რასაც დედამიწიდან წაიღებთ. და თქვენ იქ რო ახვალთ, აღარ დაიწყებთ ყურებას დაბლა იმაზე თუ რა ხდება აქ. ეს ზეცას ნაკლებად აინტერესებს და ნაკლებს ხდის. იმიტომ რომ თქვენ განთავისუფლებით ყველა ამ მონობისაგან, რათიც შებაჭვილი იყავით აქ დედამიწაზე. ეხლა საიდან ვიცი მე ეს? და ამის დასტური საიდან არის? ბიბლიაში. გახსოვთ ხომ ბიბლიაში რა წერია ბოლოს გამოცხადების სიქცე, რომ ზეცაში აღარ არის ცრემლები, აღარ არის მწუხარება, აღარ არის ტირილი. ნუ სიკვდილზე აღარაფერს აღავლაპარაკოთ. და თუ თქვენ ზეციდან უკან გამოიხედებით, იცით რომ ძალიან საკმაო რთული ამ ქვეყანას შეხედო ცრემლების, მწუხარების და ტირილის გარეშე. და კონტრასტი იმდენად დიდია ამისი, ხომ? რომ ღმერთს არ უნდა რომ ჩვენ გულები გაგვიტეხოს. თუ ზეცაში იქნებით, თქვენ სრულყოფილი ხართ ზეცაში და ზემოდან აღარ უყურებ დედამიწაზე მიმდინარე მოვლენებს. რომ აქაური ცოდვის ჭაობში, ხომ? აღარ ჩაიძიროს აბსოლუტურად წმინდა თქვენი სულიერი მდგომარეობა. და მარადიული სრულყოფილებიდან აღარ დაიწყებთ ყურებას, იმიტომ რომ შეიძლება ცრემლები ვერ შეიკავოთ აქ რაც ხდება. ასე არ არის? ასე რომ ზეცა არის დიდება, საოცრება, ჩვენი ღმერთის და მისი ძის უფალი იესო ქრისტეს ქებაში, თქვენ პირდაპირ გაგებით, იკარგებით და სულ ამ ქებაში ხართ. სხვა თქვენ უკვე აღარაფერი აღარ გაწუხებთ. მადლობა მოსმენისათვის.